გიმჩნევიათ, როდესაც სტრესია, გიჭირს კისრის მოძრაობა. კისრის დაჭიმულობის სიმპტომები. ის არეში დაჭიმულობა ან ტკივილი, განსაკუთრებით დღის ბოლოს ან სტრესულ პერიოდში. თავის ტკივილი. დაჭიმული კუნთების ფონზე ხშირად ვითარდება დაძაბულობის თავის ტკივილი, რომელიც იწყება კეფიდან და მთავრდება შუბლამდე. თავგროსხვევა ან წონასწორობის დარღვევა. დაჭიმულობა არღვევს კუნთოვანი რეფლექსების თანხვედრას და ტვინის ვესტიბულურ ცენტრებს. კისრის მოძრაობის შეზღუდვა ან მტკივნეული მიბრუნება, განსაკუთრებით დილით გაღვიძებისას ან ხანგრძლივად კომპიუტერთან მუშაობის შემდეგ. დამძიმების შეგრძნება მხრებში და ზურგის ზედა ნაწილში. ხშირად თან ახლავს გაბუჟების ან ჩხვლეტის შეგრძნებაც. ძილის პრობლემები და უხასიათობა. კისრის ქრონიკული დაჭიმულობა აუარესებს ძილის ხარისხს და ზოგადად თვითგრძნობას. მიზეზები: ხანგრძლივი სტატიკური პოზა, მაგალითად კომპიუტერთან ხშირად ჯდომა, ქრონიკული სტრესი, არასწორი საძილე პოზიცია, თვალის დაძაბვა, რომელიც ირიბად კისრის კუნთებს ჭიმავს. კისრის დაჭიმულობა მხოლოდ დისკომფორტი არ არის. ის ხშირად იწვევს თავბრუსხვევას, თავის ტკივილს და ყურადღების დარღვევას. მისი მკურნალობა მოიცავს კუნთების მოდუნებას, სწორი პოზიციის დაცვას და ასევე ნევროლოგის შეფასებას.